ვაუ, რა ლამაზია ბიჭო წინიდან. გამარჯობათ ხალხნო, ესეც შემდეგი ვიდეო დავბრუნდი როგორც დამებაინა. მოკლედ გამარჯობის თქვა მინდოდა და მოკლედ გამარჯობა. კაი. სხვათა შორის აუ, კაი, რანჯი ხო ეხა დავიწყეთ. Crimson Desert-ი გამოვიდა რამდენიმე საათის წინ. მაგ თამაშის თამაში მინდა მთელი სიამოვნებით. კიდე როგორც ბევრი სხვა რამის, მაგრამ ნუ ჯერჯერობით არც კომპიუტერი მაქვს მაგისი და არც მაგის საყიდელი ფული. მაგრამ ძალიან მაგარი თამაშია. არა, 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 ფრთხილად. რა, მე მაგად მომეწონა ტრეილერები ნახე, გეიმპლეიც. ჯერ ტრეილერი და მე გეიმპლეი რაც გამოვიდა ეხლა დაიდო რამდენიმე საათის წინ. რა, მომეწონა ძალიან ბენგერობაა. ჯგუფშიც მაგას ვიძახდი, Telegram ჯგუფში. მეთქი რაღაც მაგარი ჩანს. არა მეთქი როდის გამოვა, როდის გამოვა და როგორც იქნა გამოვიდა. ფრთხილად, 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 ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. კაი რა. კარში რატო არ ედგა ჩემიანი? ამ ვიდეოს სავარაუდოდ ერქმევა ხუთი რამ რაც მომწონს Rocket League-აში. და მაგაზე მინდოდა საუბარი. ნუ პირველი რაც არის, ეს არის, ნუ პირველი არა, მაგრამ არ დამნო ეხა პირველი, მეორე, ანუ რაც იქნება. იქნება, ფრთხილად, ფრთხილად. ნუ პირველი ის რომ მულტიპლეიერია. ნუ მულტიპლეიერი არის ჩემი საყვარელი ჟანრი არა და რა დავარქვათ, მიმდინარეობა. მიმდინარეობა დავარქვათ და ესეც მესამე გოლი. აუ, რას ვასხავთ? უხ, მაგარი გაგვანადგურეს. იცი მაგარი გაგვანადგურეს, რა სიტყვა რა მაგრად გაგვანადგურეს, განადგურება, განადგურება. მაგრად ცუდად კარგად არ არსებობს. ნუ მოკლედ. ხო, პირველი ეგ არის, რომ მულტიპლეიერია, მულტიპლეიერი მომწონს, ჩემი ფავორიტი მიმდინარეობაა. მეორე, ეს, როგორც იქნა. ნუ მეორე რა, გავიხსენო ეხლა. მანქანებზე ეს თამაში, ხო? მანქანები მომწონს. ვიდეო თამაშებშიც, რეალობაშიც მივასწრებ რა. აი მე სად დავაცილე? ვიდეო თამაშებშიც, მოკლედ რეალობაშიც მანქანები მომწონს ძალიან. და ესეც გოლი იქნება. აუ, საიდან ვაქამ ვექებთ? 0-3 რან, აბა რა. მესამეს ვიტყოდი იმას, რომ ოპ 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 ოპ. არა, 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 არა. კაია, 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 შეიძლება, შეიძლება, შეიძლება. ვაუ, ჩემი აუ რა მაგარია. აუ 0-3-დან და ჯერ ანუ აი სამ წუთს ეხა ჩამოცდა და ექვსი გოლი გავიდა თამაშში. ვა. ეს იმას ნიშნავს, რომ დაცვა არ გვივარგა არავის. აა ოპ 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 ოპ. აუ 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 აიმე აუ არ ვიცოდი ეხა საიდან უნდა მცოდნოდა უკან თვალები ხო არ მაქვს კეფაზე. აა my bad, იმენა, my bad. დავუწეროთ. აუ აუ აუ. <laughs> მე ავიღე. ნუ კიდე ხო, სად ვიყავი მან? მესამე რა? პირველი ის რომ მულტიპლეიერია, მეორე ის რომ მანქანებზეა, მესამე ის რომ ხელმისაწვდომია ეს თამაში. უფასოა ჯერ ერთი მაგით დავიწყოთ, მერე მეორე გიგაბაიტები არის სულ რაღაც 35 თუ 36 აღარ მახსოვს და ასე რომ მეტნაკლებად ანუ ვანს კომპიუტერზეც ითამაშება ეს თამაში. ხელმისაწვდომობა ერთადერთი რაც კიდე მომწონს ამ თამაშში. აბა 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 აბა. აუ რა ცუდად დავხტი, რა ცუდად დავხტი, რა ცუდად დავხტი. მიდი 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 მიდი. აა აუ შეგვეძლო ეხლა რა, იქ მე შემეძლო კონკრეტულად. აპ აპ ბიჭო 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 ბიჭო. რა ხდება? რა ხდება? ე ბიჭო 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 არა არა არა. ბიჭო ვაიმე ჩემი ვეღარ მივასწარი. ნუ გავაგრძელებ იმას მეოთხეზე ანუ არ დავნომბრო, მაგრამ ანუ როგორ თანმიმდევრობაში მე მეოთხე გამოდის წინ და აქედან. ის არის რომ სკინები, ესე სკინები და მანქანები. ბევრნაირი მანქანაა ამ თამაშში, ბევრი სკინებია, სკინები სხვადასხვანაირია, ეხლა რა ყველა ვიცით. რა სტილის სკინებიც არსებობს. ოპ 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 ოპ. ანუ სკინები მაგარია რა. ერთ-ერთი მუღამი რატომაც მინდა რომ გავხსნა ის რაღაც ბურთები თუ რაღაცები არის, რომ ახალი მანქანა ამომიდეს, ან ახალი სკინი მანქანაზე, ან ბორბლებზე, ან იმაზე, ან ამაზე. ეგეც მეოთხე და მეხუთეზე გავიყვანდი. ოპ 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 ოპ. ვახ ვახ. ძალიან რთულია ეხლა თან თამაში და თან რაიმე ისეთი საუბარი ორი სიტყვით გადაბმა ერთმანეთზე, რომელიც რაღაც აზრიანი იქნება და უბრალოდ ბლოკუნი არ იქნება. ძალიან რთულია. და მით უმეტეს ესე თამაში, სადაც აუ რა ბურთი ჩავაგდე. თან ესე თამაში, ესეთ სწრაფ თამაში როგორც არის Rocket League, მიდი მიდი მიდი. არა მე ვარ, კაი კაი კაი. ეგ არის, easy, easy. 5-4. ის მესამე რატო არ მოვიდა ჩვენთან? შეეძლო იმას დაბლოკვა. თუმცა ამაზე ყოველ წამს რაღაც ხდება ამ თამაშში. თუმცა ამაზე სწრაფი თამაშებიც არსებობს, სადაც მართლა პირდაპირ გაგებით ყოველ წამს რაღაც ხდება. მაგ ვახ ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. მაგალითად Tekken-ი, რავი, Street Fighter-ი, ოპ ოპ Mortal Kombat-ი! ვაიმე როგორ ავცდი ბიჭო! ბიჭო, ბიჭო! აუ, კაი რა. სად გავჩერდი მოკლედ? მეხუთე. მეხუთეზე რას გავუყვანდი? აა, მეხუთეზე იმას გავუყვანდი, რომ ეს თამაში არ არის. ოპ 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 ოპ. აი ესე, კაია? კაია არა. ეს თამაში არ არის pay to win-ი, ანუ გადახდა არ გიწევს რომ მოიგო თამაში, სკილებზეა მთლიანად ეს თამაში. ეგ კარგია. ნუ თითქმის მთლიანად, თითქმის, იმიტომ რომ თუ გინდა რომ მაგალითად თამაშო, მარტო სკილიც არ არის იქ, კონსოლი უნდა გქონდეს, კონსოლი კი არა, რა ქვია, კონტროლერი. აუ, ჯანდაბა. კონტროლერით გაცილებით უკეთესია ამ თამაშის თამაში. ანუ უკეთესია, უკეთესად შეიძლება ამ თამაშის თამაში, ვიდრე კლავიატურით. კლავიატურით არის ეს არის ჩემი მაქსიმუმი. მაქსიმუმ პლატინა რა. ეგ პლატინის ზევით შანსი არ მაქვს, რომ ოპ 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 შანსი არ დაარტყავს, დაარტყავს, და აიმე. ოპ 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 ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. აი ესე, ესე, კაია, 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 კაია. კაი პასი, კაი პასი. ეხლა ჩემიანი დახვდება წესით. მიდი, მიდი, მიდი. ბიჭო, ვაიმე, რა ქნა, რა ქნა, ჩემი. ოპ, აუ, რა ახლოს ვიყავით. ეგ შანსი რო გამოვიყვეთ, ეხლა მაგისთვის დავიჯდები და წავაგეთ. არა, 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 აუ. ახ. და მოკლედ თამაშის pay to win-ი არ არის მაგ მხრივ რა. არა, თუ კონსოლს იყიდი, რაღაც პუნქტში pay to win-იც არის, იმიტომ რომ ვისაც კონსოლი აქვს, ის გაცილებით უკეთესად თამაშობს რა. კომენტარებში დამიწერე ერთმა, რომ კონსოლს კი შეუიყიდო. სამწუხაროდ ფული არ მაქვს ეხლა მაგისთვის. ვაიმე ვერ მივწვდი ბიჭო, აუ რა. ახ, ჯანდაბა. თუმცა სახალისო იყო. კარგი, ეხლა მაქსიმალურად თამაშზე ვიქნები კონცენტრირებული. ნუ შევეცდები მაინც ეხლა. ოპ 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 ოპ. კაი, კაი, ბოდიში. აი ესე, აი ესე, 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 ემასე, ემასე. ჩავაგდებ ამ კლავიატურას, ერთხელ იქნება. ვახ, ვახ. ოპ, აუ, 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 არა, არა, შემიშალა ბიჭო. აა, კაია, ჩემიანი, ჩემიანი. ესე, ესე. ვა, ბრავო, რა დაბლოკა. ეს უნდა დავუფასოთ. მაგარი მიბლოკა იმენა. აუ, ბიჭო, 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 ბიჭო. ფრთხილად, ფრთხილად. ოპ, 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 ოპ. აუ, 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 აუ. კაია, და ის დაბლოკავს ახლა მაგას. აუ, რა ვქენი ჩემი. ჩემი, კაი, რა ვქენი. <laughs> ვიცოდი რომ მოდიოდა დამატებაზე, ვიცოდი, ვიცოდი. აა. ბიჭო, ბიჭო, დაბლოკეთ. აი ესე. კაია, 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 კაია. მიდი, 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 მიდი. კაია, კაია, ბრავო, ბრავო, ბრავო. ახ. არა, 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 არა. ვახ, მეთქი დაარტყავდა და ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. მე მგონი კი. მიასწრებს? ბიჭო, მაინც მიასწრო რანაირად. აი ეს, კაი ჩემი, ბრავო, იმენა, ბრავო. აუ, იმენა შეასრულა ტიპმა. რას აკეთებ აქ? რატო ურტყავს ეს? აი მე ბურთი გამითავდა. კიდევ კაი დავბლოკე. <laughs> აუ რა ხდება? არა, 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 მე დაგასწარი, დაგასწარი. აა ბიჭო, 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 ბიჭო. ვახ, ჩემი. აა იმენა. ეს რა იყო? ე, რა ხდება? რა ხდება? აბა, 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 აბა. კაია, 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 კაია. წაღები, წაღები, წაღები. არა, არა, არა. კაცი რა. ვა, ბიჭო, ბიჭო, აუ, მეგონა დაარტყავ და ე, კაი რა. დაველოდო. კაი დარტყმა. რა თქმა უნდა დაბლოკა. აუ, ეს კაი იყო. ეს კაი იყო. შემდეგ ვიდეოში. იმაზე ვილაპარაკებ, რა არ მომწონს ამ თამაშში. ერთი ეგეთ ვიდეოსაც გადავიღებ. და სხვათა შორის კიდე მინდა ტუტორიალები გადავიღო. ჩემიანი ხა აქეთ რატომ მოდიოდა? ოპ ოპ ოპ. ახ, ვერ მივწვდი, ბიჭო, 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 ფრთხილად, ფრთხილად. აუ, გადავრჩით, გადავრჩით, მაგარი გადავრჩით. ესე. დაბლოკავს, ვერ დაბლოკა? What? არა, არა, რატო, რატო, რატო? აა, ვერ მოვახერხე. ოპ, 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 ოპ. მოიცა, მოიცა, მე მივხედა. კაი, ვერ მივხედე. <laughs> ეს გოლია ალბათ. აუ, სად გადაურჩინე ბიჭო? მოხვი, მოხვი, მოხვი. კაია, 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 კაია. დაბლოკავს კი. აუ, აუ, ჯანდაბა, ჯანდაბა. <laughs> აუ, კაი რა. იმინა იდეალური პასი გავუკეთე. Let's go. Let's go, let's go. ესე მანქანა როგორ მოგწონთ? არის მაგარი. ვცდილობ ხოლმე ესეთი გავაკეთო თემატური. ბორბლებიც რო რაღაც კავშირში იყოს სკინთან მანქანის. არა, ახ. საიდან გამოძრა? დაველოდო. აი 3-0-ია, შეიძლება რაღაცა, მაგრამ ეჭვმებარება. აუ, თან ვიდეოს რო ვიღებ, იმენა დილემა. კაი, მოდი ერთ წუთამდე და თუ არა და მერე შევთავაზებ აქეთ ბიჭებს. დანებებას. კაია, კაია, კაია. ოპა! ოპა, ნა, ოპა, ცუკა, ლაქა, ფუქა, არაფერი, კაი. აუ, არა და ქონდა შანსი. ოპ, ოპ, ოპ. აი ესე. კაი იყო. ფუ შენ. ჩანაფიქრს მე მივხვდით ხო? ესე. ბუმ. ბუმ, არა ის არის. მაგარი წავაკეთე. აუ 3-0 პრესტიჟის გოლიც ვერ გავიტანეთ ბიჭო. კაი რა, კაი რა. კაი ჩემი, კაი. აუ იმენა. გვაძამტვერეს. ფუ. ოკეი, დღეისთვის სულ ეს იყო და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. Destiny is all.